ფოთის მერი ირაკლი კაკულია საკრებულოს თავმჯდომარესთან და სპორტის სამსახურის უფროსთან ერთად წარმატებულ სპორტსმენებს შეხვდა. კრივი და მკლავჭიდი ეს სპორტის ის სახეობებია, რომელშიც ბოლო პერიოდში ფოთელმა სპორტსმენებმა წარმატებებს მიაღწიეს. ადგილობრივი ბიუჯეტი საკმაოდ ითანხებს ხარჯავს სპორტისათვის. Და ეს კარგია ძალიან და ალბათ სადაც ხარჯავ თანხებს, იქ უკვე შედეგიც უნდა გქონდეს და დღევანდელი დღე იყო ამის დასტური. Რომ ფოთის სპორტსმენებს აქვს შედეგი და ეს ყველას გვახარებს და დარწმუნებული ვარ, რომ ხვალდაზე უკვე მომავალში ფოთელები უფრო მეტ წარმატებას მიაღწევენ. Მერი სპორტსმენების პრობლემებითაც დაინტერესდა. შეხვედრაზე ძირითად პრობლემად მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურული ბაზა დასახელდა. სპორტსმენების განმარტებით მათ ვარჯიში მოუწესრიგებელ დარბაზებში უხდებათ. ძირითადი პრობლემები არის მაინც უფრო ფინანსური პრობლემები, უფრო დარბაზის კოსმეტიკა, ფაქტიურად ჩვენ რო ვარჯიშობთ, თუ შევადარებთ ევროპის და მსოფლიოს მასშტაბებს, ფაქტიურად ვიტყვი, რომ ეს არის ქვის ხანა და ელემენტარული ჩვენ პირველ ეტაპზე რაც გვინდა, ეს არის გათბობა, იმიტომ რომ გათბობა რო არ არის დარბაზში, ეფექტიანობაც იკარგება, ტრავმიანობაც მეტია და ეს საბოლოო შედეგზე ისახება. შეხვედრა მერსა და სპორტსმენებს შორის 1 საათს გაგრძელდა.